Martuali gundi pirueli mosmenit miqebul kanon proiect Venetsiis komisiashi an Eute Odirshi gaagzams. Premier-ministrobis kandidati parlamentshi. 2021 წელს იქნება გვაბრას საკმაძინე და გამოწვევებით სავსე. Რაც რა თქმა უნდა აღორმაგებს ჩვენს პასუხისმგებლობას, როგორც მთავრობის, ასევე პარლამენტის, რომელსაც სამწუხაროდ ჯერ კიდევ ჯანსაღი ოპოზიცია არ ყავს. Როგორია მეათე მოწვევის პარლამენტის პირველი გადაწყვეტილებები და მათი გავლენა პოლიტიკურ პროცესებზე? Შვიდობისა, ვიწყებთ დღის ქრონიკას რუსა შელიასთან ერთად. 83 დეპუტატმა დაუჭირა მხარი პარლამენტის რიგ გარეშე პლენარულ სესიაზე პარტიების სახელმწიფო დაფინანსებასთან დაკავშირებით საკანონმდებლო პაკეტს პირველი მოსმენით, თუმცა მართველი გუნდი მზადაა დაიცადოს რამდენიმე კვირა და ცვლილებების პაკეტი გააგზავნოს ვენეციის კომისიაში ან ეუთო ოდირში და მათი პოზიციების მოსმენის შემდეგ განაახლოს კანონპროექტების განხილვა მეორე მოსმენით. Საზოგადოება ისევ მეხუთე რაუნდის ჩანიშვისა და რა თქმა უნდა ამ რაუნდის შედეგის მოლოდინშია. Არსებობს თუ არა შეთანხმების რესურსი ორ პოლიტიკურ ფლანგს შორის. Თუ ეს პოზიციების უფრო შორდება ერთმანეთს გივი მიქანაზე, ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარის მოადგილე გვიერთდება პირდაპირ ეთერში. Საგამშვიდობისა ბატონო გივი, დიდი მადლობა, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მოგესალმებით. Მივესალმები ჩვენს მაყურებელს, მადლობას გიხდით ეთერში. დავიწყოთ საუბარი მთავრობის მოსმენით უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში. Მესამე დღეა პარლამენტში უსმენთ მინისტრთა ახალ, თუმცა შემადგენლობით უცვლელ კაბინეტს. Მხოლოდ იუსტიციის მინისტრი იცვლება გასაგები მიზეზების გამო და საზოგადოებისთვის ცნობილი მიზეზების გამო. Და სანამ ვისაუბრებთ სხვა პოლიტიკურ პროცესებზე, შევაჯამოთ მინისტრობის კანდიდატების მოსმენები უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში. Რა კონკრეტული წინადადებები მოისმინეთ პირადად თქვენ მათგან, რაც მეტი ეფექტურობის განცდას შექმნის საზოგადოებაში? Და აქვე მინდა კითხოთ, დღეს პრემიერ-მინისტრობის კანდიდატმა განაცხადა, რომ იმ არსებული გამოწვევის ფონზე, რაც არსებობს დღეს ქვეყანაში, კიდევ უფრო ორმაგდება როგორც მთავრობის, ასევე პარლამენტის პასუხისმგებლობა იმ პირობებში, როდესაც პარლამენტს ჯერ კიდევ არ ჰყავს უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში ჯანსაღი ოპოზიცია. Შევაჯამოთ ბოლო სამი დღე და ის ფაქტი, რომ ოპოზიცია ჯერ კიდევ არის ბოიკოტის რეჟიმში. კი ბატონო, პირველ რიგში დავიწყებ იმით, რომ თქვენს ეთერშიც გაჟღერდა, რომ მე ვიყავი ინიციატორი კითხვისა პრემიერ-მინისტრობის კანდიდატის მიმართ, როდესაც ვკითხე მედიაში ამ ბოლო დღეებში გავრცელებული შეკითხვა, რატომ ისევ ის გუნდი. Და ძალიან დამაჯერებელი პასუხი მივიღეთ ჩვენ პრემიერ-მინისტრობის კანდიდატისგან, რომელმაც დეტალურად ასახა ის მოვლენები, რომელიც ბოლო წლების განმავლობაში ქართულ რეალობაში ვითარდებოდა და ამ გუნდმა იმ გამოწვევებს, რომლის წინაშეც ქვეყანა და საზოგადოება იდგა, როგორ გაართვა თავი. Და ის მაღალი მენეჯმენტის და პასუხისმგებლიანი დამოკიდებულება, რომელიც გიორგი გახარიას ხელმძღვანელობით მთავრობამ ბოლო წლების განმავლობაში ჩვენ გვიჩვენა, კიდევ ერთხელ მიუთითებს, რომ ეს გუნდი არის შეკრული, ეს გუნდი არის ადამიანის უფლებებზე, თითოეული ჩვენი მოქალაქის კეთილდღეობაზე ორიენტირებული, ქვეყანაში უსაფრთხოებასა და სტაბილურობის უზრუნველყოფაზე ორიენტირებული გუნდი. Სწორედ ამიტომ ჩვენი გუნდისთვის, მართველი გუნდისთვის, ქართული ოცნებისთვის არანაირი, ასე ვთქვათ, გაკვირვება არ იყო, როდესაც პრემიერ-მინისტრობის კანდიდატმა უცვლელი შემადგენლობა წარმოადგინა მთავრობის და ამასთან ერთად იმ რეფორმების მდგრადობისა და ასე ვთქვათ, გაგრძელების ძალიან მყარი ნაბიჯი გადადგა, რომელიც ასე ვთქვათ, იმ მთავრობის წევრების მიერ დაწყებული იყო, რომლებიც გააგრძელებენ შემდგომში ამ მიმართულებით საქმიანობას. რაც შეეხება პროგრამას, რომელიც მთავრობის გუნდმა წარმოადგინა, ეს არის ევროპული სახელმწიფოს მშენებლობაზე ორიენტირებული პროგრამა. პროგრამა, რომელიც 4 ძირითად კომპონენტს შეეხება და პროგრამა, რომელიც პასუხობს პირველ რიგში იმ გლობალურ გამოწვევებს, რაც პანდემიასთან და ეკონომიკურ გამოწვევებთან არის დაკავშირებული. ჩვენთვის პირველ რიგში თითოეული ჩვენი მოქალაქის სიცოცხლე, ჯანმრთელობის უზრუნველყოფა, მათი კეთილდღეობა და მათი უფლებების დაცვა და უსაფრთხოების დაცვა არის
umaglesi da umtauresi prioriteti. Soret am programit zarsga, batoni Georgi Gahari adres sa parlamento umraulesobis kartuli otsnebis praktsiis tsinashe, gaajghera is ziritadi mimartulebebi da dres iqo tematuri kitqvebi, tumtsa mogexsenebat rom khval ჩვენ გვექნება საშუალება რომ უკვე პლენარულ სხდომაზე უფრო დეტალებში ჩავიდეთ ამ კითხვებთან მიმართებაში ისევე როგორც ბოლო ორი დღის განმავლობაში გუშინ და გუშინ წინ ჩვენ მინისტრობის კანდიდატებს მოუსმინეთ სხვადასხვა საკომიტეტო მოსმენის ფარგლებში და თვითოულ მიმართულებაზე მოვისმინეთ ის რეფორმები ის კონკრეტული ღონისძიებები, რომლითაც ამ 4 წლის განმავლობაში ქვეყანა უნდა განვითარდეს და ჩვენ უნდა გავაკეთოთ ღირსეული განაცხადი 2024 წელს ევროკავშირში გაწევრიანებას. Ესე რომ, საუბრობთ იმაზე, რომ 2024 წელს ქვეყანა აკეთებს განაცხადს ევროკავშირის წევრობაზე, ასევე იმაზე, თუ როგორ უნდა განვითარდეს ქვეყანაში დემოკრატია, ამ პროცესში ბუნებრივია ვერ გამოვტოვებთ და აუცილებლად უნდა მოვიაზროთ პარლამენტში ოპოზიციის ხილვა. Radgan es namduad ushlis khels kveqnis demokratiul ganvitarebas da soret opozitsiis boikotze minda visaubrot rigareshe archonebis chatarebis sakitghze opozitsia akhla ktavazobt plebiscitis chatarebas iqo es motkhonats manamde tumtsa dges kidev ertkhel gaajghera es motkhona gigabokeriam sapasukho chven mamukamdinarazdisgan movisminas rom gatsilebit mets tavazobs opozitsias martveli gundi vidre konkretulad plebiscitia da es aris komisiis shekna parlamentshi da rigareshe archonebze დათანხმება თუ აღმოჩნდება 1%-იანი გადახრა. Რაც დრო გადის, ხომ არ იქმნება ისეთი მოცემულობა პოლიტიკურ ველზე, რომ დროის ფაქტორი სულ უფრო ცუდად მოქმედებს შეთანხმების მიღწევაზე მართველ გუნცსა და ოპოზიციას შორის და გადაკვეთის წერტილები ერთგვარი ამ ორ ფლანგს შორის სულ უფრო შორდება ერთმანეთს. Როდესაც ერთ-ერთ მხარეს და ამ შემთხვევაში აქ საუბარი არის რადიკალურ ოპოზიციაზე და მის წარმომადგენლებზე. თავიდანვე გამიზნული აქვთ, რომ ეს შეთანხმება არ შედგეს, მაშინ ძალიან რთულია ამ შეთანხმების მიღწევა, რანაირი კონსტრუქციული ნაბიჯებიც ჩვენი მხრიდან არ უნდა გადაიდგას და რანაირი ძალისხმევაც არ უნდა გამოიჩინონ ფასილიტატორმა ელჩებმა. ჩვენ პირველივე დღიდან, როგორც კი ელემენტარული პირველი პრეტენზიები გაჩნდა, რომელიც აბსოლუტურად უსაფუძვლო იყო, შევთავაზეთ ყველანაირი ფორმატი დაწყებული დიალოგიდან, ფასილიტატორი ელჩების მონაწილეობით, გაგრძელებული სხვადასხვა პროცედურებით, რომელიც დაკავშირებული იყო უბნების გადათვლასთან, დაკავშირებული იყო ჩანაწერების, კამერების, გაკეთებული ჩანაწერების ამოღებასთან და მის განხილვასთან და სხვა მრავალი პროცედურა, რომელზეც იყო მხოლოდ ერთი პასუხი. არა, ჩვენ ეს არ გვაინტერესებს. ჩვენ გვაინტერესებს მხოლოდ რომ დაინიშნოს რიგარეში არჩევნებს. შემდგომში თითქოს და შეარბილეს და თქვეს ესეთი რაღაც, რომ კარგით, ნუ იქნება რიგარეში არჩევნები, მოდით ჯერ ჩავატაროთ პლებისციტი. პირდაპირ გეტყვით, ეს არის უპასუხისმგებლო დამოკიდებულება და პირველ რიგში ეს არის უპატივისცემლობა ჩვენი ამომრჩევლების წინაშე. მათ გამოხატეს უპატივისცემლობა თავიანთი ამომრჩევლების წინაშე, რომლებმაც საკმაოდ დიდმა რაოდენობამ მათ მხარი დაუჭირა და 60 მანდატი, 60 ადგილი 150 კაციან პარლამენტში მიანიჭა, რომელიც აძლევს მათ არაერთ ფართე უფლებამოსილებას, რომელიც საპარლამენტო ცხოვრებაში კონსტიტუციურ ჩარჩოებში შეუძლიათ რომ განახორციელონ. მაგრამ მათ ეს არ უნდათ. იმიტომ რომ ისინი აი პატარა ბავშვივით, ახირებული ბავშვივით იძახიან რომ არა, ჩვენ არაფერი არ გვაინტერესებს. ჩვენ გვაინტერესებს მხოლოდ ხელახალი არჩევნები. Და ხელახალი არჩევნები აინტერესებთ მანამ, სანამ მათთვის სასურველი შედეგი არ დადგება. მაგრამ ისინი უნდა შეეგუონ იმ მოცემულობას, რომ ჩვენმა საზოგადოებამ თავისი თავისუფალი არჩევანი 31 ოქტომბერს გამოხატა საარჩევნო ყუთებთან. Და ეს აღიარებული არის წამყვანი და ყველაზე ავტორიტეტული საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ, რომლებმაც თქვეს, რომ ეს იყო კონკურენტუნარიანი არჩევნები და არჩევნები, რომელიც თავისუფალ გარემოში ჩატარდა. Რა თქმა უნდა, იქ დაფიქსირდა, რომ იყო გარკვეული ხარვეზები და ჩვენ პირველივე დღიდან მოუწოდებთ ჩვენ ოპონენტებს, რომ ჩვენ მზადვართ მეათე მოწვევის პარლამენტში ფართე მასშტაბიანი განხილვისთვის. Detaluri, sakano, ese vtkvat, mzhelobistvis, imistvis, rom sakanomdeblo tsvlebebis paketi momzaddes, rom shemdgomi archevnebistvis es kharvezebi, romelits dafiksirda da chven velodebit, ratkma unda euto odiris sabolo angarishs archevnebtan dakavshirebit da rekomendatsieps, romelits saarchevno sistemis shemdgom sulqopastan ikteba dakavshirebuli, rom mattan ertat vimzhelot da avsakhot. Upro metits
ჩვენ გამოვედით ინიციატივით, რომ შეგვექმნა საგამოძიებო კომისია, რომელიც კიდევ ერთხელ განიხილავდა იმ საკითხებს, რომელზედაც მე მგონი მთელი საზოგადოება დარწმუნდა, რომ ყველა კითხვას პასუხი გაეცა. Bolu argumenti, ერთ-ერთი, ესე ვთქვათ, bolu argumenti, ეს იყო paraleluri datulis temebi, რომელზედაც ვნახეთ, რა შედეგი დადგა, როდესაც ის შედეგები, რომელიც შემდგომში სამართლიანი არჩევნების შემდეგ, ესე ვთქვათ, გადაიხედა შიდა აუდიტიდან გამომდინარე, აბსოლუტურად დაეთქვა უმცირესი ცდომილებით იმ მონაცემებს, რაც ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ თავის შემაჯამებელ ოქმებში დადო. Ამ სრული მოცემულობით, ამ კონტექსტიდან გამომდინარე მთელი საერთაშორისო საზოგადოება ჩვენს ოპონენტებს მოუწოდებს, რომ გამოიყენონ ის შანსი, რომელიც საქართველოს შეექმნა პირველად ქართულ ისტორიაში, როდესაც უნდა ყავდეს და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ეს შედგება 9 პოლიტიკური სუბიექტისგან 14 პარტიისგან დაკომპლექტებული პარლამენტი. Დიახ, კონსტიტუციაში ისტორიული ცვლილებების შემდეგ ჩვენ მივიღეთ ასეთი მრავალფეროვანი პარლამენტი შინაარსობრივად, თუმცა ხედავთ ფიზიკურად, რომ ჯერჯერობით ოპოზიცია ისე ბოიკოტის რეჟიმშია და მხოლოდ მართველი გუნდი იღებს ძალიან მნიშვნელოვან საკითხებზე მონაწილეობას უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში გამართულ სხდომებთან დაკავშირებით, თუმცა დღეს მეორე მხრივ ოპოზიციას აქვს თქვენთან კონკრეტული შეკითხვები ცვლილებებთან კავშირებით, რომელიც მიიღეთ დღეს პირველი მოსმენით მეხუთე რაუნდამდე ერთ-ერთ მთავარ პრობლემად და მუქარად აღიქვამს ოპოზიცია მართველი გუნდის ინიციატივას დაფინანსების ნაწილთან და ასევე საარჩევნო ცენსთან დაკავშირებით. დღეს დაზუსტდა, რომ პარტიებს მომდევნო 6 თვის განმავლობაში საბიუჯეტო დაფინანსება არ შეუწყდება და საერთოდ ეს ინიციატივა არ ეხება კონკრეტულად ოპოზიციის ბოიკოტს. Მე მინდა კითხოთ, როგორ წარმოგიდგენიათ, ან როგორ გაივლო უფრო სწორედ ერთგვარი წითელი ხაზი პოლიტიკურ ბოიკოტსა და პარლამენტის საბოტას შორის? Და მისი დაზუსტება როგორ მოხდა კანონმდებლობაში? ამაზე მეტი ინფორმაცია რომ მივაწოდოთ მაყურებელს, ძალიან რთულია ნამდვილად სამართლებრივად. Მე ყოველ შემთხვევაში ასე მგონია, რომ გამიჯნო ბოიკოტი და საბოტაჟი ერთმანეთისგან, მითუმეტეს როდესაც ამბობთ, რომ ეს არ არის ოპოზიციის ბოიკოტის წინააღმდეგ მიმართული კანონპროექტი. Მადლობას მოგახსენებთ ამ შეკითხვისთვის. Ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი საზოგადოება დეტალებში იყოს ინფორმირებული საბოტაჟსა და ბოიკოტს შორის განსხვავების კუთხით. Მაგრამ პირველ რიგში დაუბრუნდები იმ პათოსს, რომელსაც ცდილობს, რომ რადიკალური ოპოზიცია პირველ რიგში გაავრცელოს საზოგადოებაში თითქოს და ეს არის შანტაჟი, ეს არის მუქარა. ისინი ცდილობენ, რომ საზოგადოებას, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე საერთაშორისო ფორმატში დაანახონ, რომ თითქოს და ჩვენ გარკვეული შანტაჟის ენით ვესაუბრებით მათ. ეს აბსოლუტურად ძალიან შორს არის სიმართლისგან, იმიტომ რომ პირველ რიგში ჩვენ ვართ პასუხისმგებელი თითოეული ჩვენი მოქალაქის და ჩვენი ამომრჩევლის მიმართ. Თუ ორიოდე წუთს მომცემთ პატარა რაკურს გავაკეთებ ამ ყველაფერთან მიმართებაში და ვიტყვი იმის, დავიწყებ იქიდან, რომ 31 ოქტომბერს უპრეცედენტო დიდი რაოდენობა მოქალაქეების მოვიდა საარჩევნო უბნებთან. თითქმის 2 მილიონი მოქალაქე მოვიდა და ამისთვის ყველა მათგანს მინდა, რომ ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო. ისინი არ შეუშინდნენ პანდემიის პირობებს და მათ კიდევ ერთხელ დააფიქსირეს, რომ დემოკრატიული პროცესები ვითარდება საქართველოში. პოლიტიკურად საზოგადოება გაიზარდა და ხვდება იმას, რომ არჩევნების გზით ისინი იღებენ პასუხისმგებლობას და განსაზღვრავენ ქვეყნის შემდგომი 4 წლის განვითარების ბედს, განსაკუთრებით საპარლამენტო არჩევნებზე, რამე თუ ჩვენ საპარლამენტო დემოკრატიაზე ვართ უკვე გადასული და შესაბამისად პარლამენტი ეს არის უმაღლესი საკანონმდებლო ორგანო, რომელიც ქვეყნის პოლიტიკას განსაზღვრავს და შესაბამისად აღმასრულებელი ხელისუფლების მაკონტროლებელი ფუნქცია აქვს. Ის მომენტი, რომ ჩვენივე ხელისუფლების პირობებში მივიღეთ და დავხვეწეთ კანონმდებლობა, რომლითაც განსაზღვრეთ კონკრეტული პარტიებისთვის დაფინანსება, რომელიც დაკავშირებული არის მათ მიერ ხმების მიღებასთან, ესაც ალბათ მეტყველებს იმაზე, რომ ჩვენი მხრიდან გადაიდგა ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი საქართველოში პარტიების განვითარების ხელშეწყობის თვალსაზრისით. ამ კუთხით საბიუჯეტო თანხები, რომელიც ყოველწლიურად კონკრეტულ პარტიებზე უნდა გაიცეს, რომლებიც ბარიერს გადალახავენ და თქვენ იცით, რომ კონსულტაციების საფუძველზე ჩვენ წინა მოწვევის პარლამენტში, ჩვენ ხელისუფლების პირობებში შევჯერდით
იმაზე, რომ 1%-ამდე დაგვეწია ბარიერი და იმასაც ვიტყვი ბარემაკ, რომ 8 მარტის შეთანხმებაზე, როდესაც ოპოზიციაც უნდა შემოსულიყო და იმ შეთანხმებას, რომელიც საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებულიყო, რომელთაც ფაქტობრივად პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე გადავდიოდით, იმაშიც კი არ მიიღეს მონაწილეობა და ამ პასუხისმგებლობასაც გაექცნენ. Და ამ სიტუაციაში ჩვენ ბოლომდე არად დავდექით იმ პირობების შესრულებაზე, რომელიც 8 მარტის შეთანხმებით ვიკისრეთ და კონსტიტუციაში გავატარეთ და შევიტანეთ ის ცვლილებები, რომლითაც 120 დეპუტატი ამ არჩევნებში არჩეული იქნა პროპორციული სისტემით და მხოლოდ 30 იქნა მაჟორიტარული და თქვენ ცით, რომ შემდეგი არჩევნები 2024 წელს იქნება სრულიად პროპორციული. Ახლა რა ხდება? Პირველ 1%-იანი ბარიერი გადალახა 9 პოლიტიკურმა სუბიექტმა და 14-მა პარტიამ. Რატო 14-მა პარტიამ? Იმიტომ რომ რიგ შემთხვევებში, რიგ პოლიტიკურ სუბიექტებში რამდენიმე პარტია ბლოკად იყო გაერთიანებული. Დაფინანსება ამ კანონმდებლობით თვითოულ მათგანს პროპორციულად უნაწილდება და მიზანი ამისი არის ის, რომ პარტიული სისტემის განვითარება, რაც ევროპული სტანდარტი, ევროპული მოდელია, ამას რომ შეუწყოთ ხელი. Შესაბამისად ჩვენი მხრიდან გადაიდგა ნაბიჯები იმისთვის, რომ სახელმწიფო ბიუჯეტიდან საკმაოდ მნიშვნელოვანი თანხების ალოკაცია, ანუ გამოყოფა მომხდარიყო. Ეხლა რა ხდება? Გადავიდა რადიკალური ოპოზიცია ბოიკოტის, უბრალოდ პოლიტიკური შანტაჟის რეჟიმში. Და ამ სიტუაციაში ისინი ამბობენ, რომ ჩვენ არ შემოვალთ. Ნაწილმა მათგანმა დაწერა განცხადებები იმის თაობაზე, რომ აპირებენ მანდატის დათმობას და უფლებამოსილების შეწყვეტას და ამასთანავე რიგმა პოლიტიკოსებმა, რომლებიც დღესდღეობით დეპუტატის სტატუსით არიან, იმიტომ რომ ჩვენ მათი უფლებამოსილება ვცანით, განაცხადეს, რომ შანტაჟის ენით დაგვიწყეს საუბარი, რომ ვნახოთ აბა იმ პროცედურების გავლამდე, სანამ ჩვენ უფლებამოსილება შეგვიწყდება, ქართული ოცნება რა ნაბიჯებს გადადგავს. Ჩვენ ერთადერთი წითელი ხაზი გავავლეთ პრინციპული და ეს წითელი ხაზი დაკავშირებული იყო ჩვენი მოქალაქეების მიერ გამოხატული თავისუფალი საარჩევნო ნების პატივისცემასთან, მეტი არაფერი. Აქვე იყო გათვალისწინებული არამარტო ჩვენი ამომრჩეველი, არამედ იმ ამომრჩევლის ნება, რომელმაც სწორედ აი ამ ჩვენ ოპონენტებს დაუჭირა მხარი და ძალიან დიდი მანდატი, 60 ადგილი კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ მიანიჭა, რომელსაც ექნება რეგლამენტის ფორმატში ძალიან დიდი უფლებამოსილება. Ეხლა მეორე თემა. Თქვენ გახსოვთ, რადგანაც აი ბოიკოტის და ასე ვთქვათ, პოლიტიკური შანტაჟის განსხვავებაზე ვსაუბრობთ. წინა მოწვევის პარლამენტში ოპოზიციური ფრაქციები გარკვეული პერიოდის განმავლობაში და ეს საკმაოდ დიდხანს გრძელდებოდა, ბოიკოტის რეჟიმში იყვნენ. ისინი სესიებს და ასე ვთქვათ, საკომიტეტო მოსმენებს არესტრებოდნენ. Მაგრამ ისინი მონაწილეობას ღებულობდნენ საპარლამენტო ცხოვრებაში. Თვითოული ის დეპუტატი, რომელიც მაჟორიტარი არ არის და პროპორციული სიით არჩეული არის, ის მთელი მოსახლეობის ინტერესების გამტარებელია. მათი მონაწილეობა, რა თქმა უნდა, უაღრესად მნიშვნელოვანი არის საპარლამენტო ცხოვრებაში, მაგრამ საპარლამენტო ცხოვრება მხოლოდ პარლამენტში გნით მიმდინარე პროცესებით არ განისაზღვრება. Ეს არის აქტიური მონაწილეობა სხვადასხვა პოლიტიკურ პროცესებში, რომელიც პარლამენტის შენობის მიღმა მთელი ქვეყნის მასშტაბით და ასევე საერთაშორისო ურთიერთობებში მიიღება. გასაგებია, ბატონო კი, ეს ადამიანები, როდესაც დიახ, აი დღეს ისი დაზუსტებით იქით მივდივართ, რომ აი ნახეთ, დრო არ ხრჩება პერიოდი და ამიტომ მაქსიმალურად კონკრეტულად რომ გვიპასუხოთ, დღეს რამდენიმე დეპუტატი საუბრობდა იმაზე, რომ რევოლუციას არ დააფინანსებს სახელმწიფო. აი სწორედ ამ ზღვარზე ვსაუბრობდი, როგორ არ უნდა დაფინანსდეს რევოლუცია თქვენი წარმოდგენით, ისე რომ არ დაზიანდეს დემოკრატია. Ძალიან მოკლედ რომ მითხრათ ამ კონკრეტიკასთან დაკავშირებით და შემდეგ ვისაუბროთ იმ ინიციატივებზეც, რაც მოვისმინეთ ასევე მართველი გუნდისგან. მართველი გუნდი აპირებს, რომ პირველი მოსმენით მიღებული კანონპროექტი გააგზავნოს ვენეციის კომისიაში ან ეუთოდიში და შემდეგ მიღებული საერთაშორისო ინსტიტუციებისგან მიღებული რეკომენდაციის საფუძველზე გააგრძელოს უკვე ამ კანონპროექტის შემდგომი განხილვა მეორე და მესამე სხდომებზე. ზღვარზე უფრო მეტი რომ მითხრათ და ასევე თქვენს ინიციატივაზე საერთაშორისო რეკომენდაციებთან დაკავშირებით. კი ბატონო, შევეცდები მაქსიმალურად მოკლედ შევაჯერო ეს რამდენიმე კითხვის პასუხი. პირველ რიგში გეტყვით, რომ ნებისმიერი რევოლუციური სცენარი ჩვენს სახელმწიფოში მიუღებელია და მას გაეცემა პასუხი კანონის უმკაცრესი ფორმით. Ჩვენ
და თელი ჩვენში როდესაც ვამბობ საზოგადოებას გულისხმობ ჩვენი საზოგადოება დაიღალა იმ ფილმის ყურებით რომელიც უკვე თითქმის 30 წელიწადია ვითარდება ამ ქვეყანაში და ამაზე ჩვენმა საერთაშორისო პარტნიორებმაც მიგვითითეს და ჩვენ უკვე იმ პოზიციებზე ვართ რომ ეს ქვეყანა საკმაოდ განვითარდა დემოკრატიული თვალსაზრისით და ყველამ ვინც კი მიიღო მანდატი unda პასუხისმგებლობით მოეკიდოს აი ამ ნდობას მადამი გამოხატოს და მონაწილეობა მიიღოს იმ პროცესებში რომელიც პირველ რიგში ქვეყნის კეთილდღეობისთვის და საზოგადოების შემდგომი განვითარებისთვის და კეთილდღეობისთვის არის მნიშვნელოვანი ის ნაბიჯი რომელსაც დესტრუქციული და რადიკალური ოპოზიცია დგავს პირდაპირ პასუხს მოითხოვს ჩვენი მხრიდან და სწორედ ის კანონპროექტი, რომელიც დაინიცირდა და რომლის პირველი მოსმენით მიღებაც დღეს განხორციელდა, ეს არის არა ქართული ოცნების პასუხი, არამედ საზოგადოების პასუხი მათ მიმართ. იმიტომ რომ დაფინანსება, რომელიც ამ პოლიტიკურმა ჯგუფებმა უნდა მიიღონ, ეს დაფინანსება ჩვენი მოქალაქეების შრომით მიღწეული დოლარიდან უნდა მათი ჯიბიდან უნდა ამოვიღოთ. Madres ma uismine, trom ex. Ara, ucuret, ki ar șerbilda. Ucuret, ar verda getanhmebit, șerbilde bași. Ce-i am nabijit romelic, da, ukaushirdeba Veneciis komisia și Eutodirši, am canon proiect iz Gagza u nas, ori mimartulebit gadaudgit nabijit. Pirveli es aris, ce-i oponente bisatmi testirebis, testiari, pirdapir getlu. Ce-i gua intereseps? Ჩვენ ვიცით რომ ჩვენ მართალი ვართ და ჩვენ ვდგავთ სწორ ნაბიჯებს. ჩვენ გვაინტერესებს მათი დამოკიდებულება და კომენტარები ამ პროცესებთან მიმართებაში. როგორ აფასებენ ისინი იმ ნაბიჯს, როდესაც მართველი გუნდი რომელსაც შემოაქვს ესეთი კანონპროექტი და რომელიც ვიცით რომ საზოგადოების ფართე ინტერესებს გამოხატავს, ამ დროს ისინი ოპონირებენ და გვეუბნებიან რომ თითქოს ეს შანტაჟია და ჩვენ ვიღებთ გადაწყვეტილებას რომ ეს კანონპროექტი იმისთვის რომ საერთაშორისო კომპეტენტური პოზიცია გავიგოთ საერთაშორისო სტანდარტებთან ამ კანონპროექტის შესაბამისობასთან მიმართებაში ჩვენ ვაკეთებთ მზაობას და განაცხადს იმის თაობაზე რომ ეს გაიგზავნება ჩვენთვის ძალიან საინტერესოა თუ იქნება შესაბამისი რეკომენდაცია რომ გარკვეულწრულებები განხორციელდეს კანონპროექტში მზად არის მართველი გუნდი მიიღოს ეს ცვლილებები საერთაშორისო ინსტიტუციებისგან ჩვენ მზად ვართ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან ნებისმიერ ფორმატში დავჯდეთ მიმსჯელოთ განვიხილოთ ეს კონკრეტული კანონპროექტი და სწორედ ამიტომ უახლოეს დღეებში მაქსიმუმ ამ კვირის ბოლომდე ეს კანონპროექტი ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან გაიგზავნება როგორცაც აქვს უდიდესი ავტორიტეტი ამ მიმართულებით და ჩვენ დავველოთ და ჩვენ ვაჩერებთ ამ კანონპროექტის განხილვას და შესაბამისად იმისთვის რომ საერთაშორისო პოზიციას ვიცოდეთ და მსჯელობაში ჩვენი მზაობა განვაცხადოთ და კიდევ ერთხელ გამოვხატოთ მაქსიმალური კონსტრუქციული დამოკიდებულება ყველა იმ პროცესისადმი რაც ქვეყანაში მიმდინარეობს და ეს კეთდება არა იმიტომ რომ ოპოზიციას რაღაც ესე ვთქვათ შერბილებას უკეთებთ არამედ იმიტომ კეთდება რომ ეს ჩვენი ქვეყნისთვის და საზოგადოებისთვის არის უმნიშვნელოვანესი და ამავდროულად ოპოზიციას ექნება გარკვეული დრო რომ კიდევ ერთხელ აწონოს შეაფასოს მათი დესტრუქციული მოქმედება დაფიქრდეს ქვეყნის ინტერესებზე და გადადგას ის ნაბიჯები, რომელიც პირველ რიგში მათი ამომრჩევლის ინტერესებს გამოხატავს და საზოგადოებისთვის იქნება მნიშვნელოვანი. დაველოდოთ რა არჩევანს გააკეთებს ოპოზიცია საბოლოოდ. დიდი მადლობა თქვენ გადაცემაში მონაწილეობის მიღებისთვის. გივი მიქანაძე, ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარის მოადგილე იყო დღის ქრონიკის სტუმარი. მე დღეს ამით გემშვიდობებით შევხვდებით ერთმანეთს პარასკევს ნახვამდის.